პირველი სარქულიანი დავალება, მეორე ვარიანტის, ა წერტილია მოცემული 1 და 2, ბ წერტილი -1 და 8 და ისინი ეკუთვნიან ფუნქცია fx უდრის ახარისხად x პლუს b-ს. მაჩვენებლიანი ფუნქციის გრაფიკია, იპოვეთ b პარამეტრის მნიშვნელობა. ვფიქრობ, საკმაოდ კომპლექსურია და მოითხოვს სიღრმისეულ, მეტნაკლებად სიღრმისეულ ცოდნას მაჩვენებლიანი ფუნქციის გრაფიკისა, როგორ იქცევა იგი, ანუ ქცევაში გულისხმობ სად იკვეთება და ასე შემდეგ. მაგრამ მე მგონი ეს უფრო მარტივად გაკეთდება, იქიდან გამომდინარე, რომ მოცემულია ორი წერტილი, ჩვენ კი სხვა დაგვრჩენია, რომ შევიტანოთ ეს მნიშვნელობები. X-ი პირველ შემთხვევაში უნდა ჩაისვას და აქ იქნება ხუთზე არ ვიცით, თუმცა ის მეტია ნულზე, ეს არის ძირითადი თვისება მაჩვენებლიანი ფუნქციისა და არ უდრის ერთს ამავდროულად. ანუ თუ შევიტანთ რიცხვით მნიშვნელობებს, გვექნება რომ ა ხარისხად x-ი რადგან ერთია აბსცისა, ერთს პლუს b უდრის ფუნქციის მნიშვნელობას ორს. შემდეგ ა ხარისხად -1 პლუს b უდრის რვას. აქედან მცირე გარდაქმნები მოვახდინე, შესაბამისად გვექნება რომ 8a გაუტოლდება ორი შეფარდებული a-სთან. A უდრის პლუს მინუს 1/2, რადგან მაჩვენებლიანი ფუნქციის a კოეფიციენტი, ანუ ფუძე, ყოველთვის მეტია ნულზე, ავტომატურად პირველი პასუხი -1/2 გამორიცხულია, ანუ ავტომატურად უნდა გამოვრიცხოთ. რაც შეეხება მეორე პასუხს, 1/2, ის რა დაგვრჩენია, რომ ფუძე 1/2-ის ტოლი უნდა დავუშვათ და მართლაც, თუ კი ასე იქნება, 1/2 ხარისხად ერთს პლუს b გაუტოლდება ორს. ორი წარმოვადგინოთ 1/2-ის ფუძის სახით, 1/2 ხარისხად -1, შესაბამისად ფუძეები ტოლია და ის რა დაგვრჩენია, რომ ხარისხის მაჩვენებლები ერთმანეთს გაუტოლოთ და b გამოდის -2-ის ტოლი. აი ამ მსჯელობის თანახმად გვექნება, რომ b პარამეტრის მნიშვნელობა არის -2 და იგი სხვა მნიშვნელობას არ მიიღებს. აქვე თვალსაჩინოებისათვის დავხაზე სპეციალური პროგრამის საშუალებით თუ როგორ გამოიყურება ეს გრაფიკი. ოღონდ ფუძე შეცვლილი აქვს და ამის საპირწონედ ხარისხის მაჩვენებელი შეტრიალდა, ანუ -1-ზე გავამრავლე x -2 და გამოდის ორს მინუს x-ი, თუმცა ეს არ ცვლის არაფერს. და თუ დავაკვირდებით, აღმოვაჩენთ, რომ მართლაც პირობა დაკმაყოფილდება, სადღაც ა წერტილი ერთ ორ წერტილში გადაიკვეთება. აი აქ დაახლოებით მდებარეობს 1-2 წერტილი, რომელსაც ა წერტილი ეწოდება პირობის პირობაში და ბ წერტილი აი აქ, ოღონდ გარკვეული ჰორიზონტალური და ვერტიკალური აღქმადობით მართლაც დადგინდება, რომ ეს არის ბ წერტილი -1, 8 და ნამდვილად ფუნქციის სახე არის ესეთი ორი ხარისხად ორს მინუს x-ი, რაც იგივეა, რაც 1/2 ხარისხად x მინუს ორი. პასუხი იქნება -2 და ეს არის სამქულიანი ტესტი.